იცირა მაგრას ორებს. მოდიან და მოდიან, მოდიან და მოდიან. ყველაზე კარგი იცირა არის. ისინი რომ მოდიან, შენ განაშორიდან უყურე. შენც იქ ხარ, იმად გვერდით. უცე, ისე ახლოს ჩაგირბენენ, ზედ გაგეხახუნებიან. ზებრებს რისი სუნი აქვს, იცი? ცხენის. ო, ცხენის. პილოები ბევრნი არიან. შვიდნი, რვანი, ცხრანი. ჟირაფები კი ორ-ორი, ან სამ-სამი. ზებრებს ხო ვაფშე ვერც დაითვლი. გაიგე ბიჭო? ლომებს? მე ყველაზე მაგრა ლომებზე ვგაი. ყვითელი თვალები აქვთ. ბალახში წვანან და ზებრებს უყურებენ. ამ დროს განაგძინავს, ხვიძავს. მაგრამ აქ კი არ ხარ, იქ ხარ, იმ მინდორზე. გაიგე ბიჭო? Зажигалка, знаешь, тут так жарко, что совсем случайно можно сойти с ума под градусами алко. Мне соседей жалко, пусть это наша тайна. Знаешь, сама я не смогу держать это все под контролем. И мы вдвоем себе так много позволим. Неповторимо. Где ж дембелье от цвета кокаина? Цвета кокаина. Неповторимо. Это кокаина. Это кокаина. Мы таем, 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 летаем с тобой. Не знаем, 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 да, знаем мы все, что нас поделит. Это как...